თუ თქვენი ბიზნესი კვების წარმოებას ან სტუმრების გამასპინძლებას უკავშირდება, მაშინ დეზინსექციისა და დერატიზაციის სერვისი თქვენთვის აუცილებელია. ბევრს გონია, რომ ეს სერვისი მხოლოდ მაშინ არის საჭირო, როდესაც მწერს ან მღრღნელს დაინახავს. რეალურად, სურსათის მრეწველობის სააგენტოს მოთხოვნით, ამ სერვისის სისტემატიური ჩატარება სავალდებულოა მაშინაც კი, როდესაც ობიექტზე ყველაფერი წესრიგშია. ამიტომ ბალავრის მომსახურება მოიცავს დეზინსექციას, როგორც ფრინავი, ასევე მცოცავი მწერების პრევენციას და დერატიზაციას, მღრღნელების პრევენციას როგორც შიდა, ასევე გარე ტერიტორიაზე. ეს მომსახურება სავალდებულოა რესტორნებისთვის, სასტუმროებისთვის, ასევე სასწავლო და სამედიცინო დაწესებულებებისთვის, სასაწყობე მეურნეობისთვის და მეღვინეობისთვისაც კი. ეს უკვე ჰასპ-ის სტანდარტის ნაწილია. ანუ საქმე იმაში კი არ არის ყავთ თუ არა მღრღნელი და მავნებელი. არამედ იმაში, ატარებთ თუ არა პრევენციულ სამუშაოებს იმისთვის, რომ თქვენს ბიზნეს გარემოში მწერის და მღრღნელის პრობლემა აღარასოდეს გაჩნდეს. ობიექტების სპეციფიკიდან გამომდინარე, გამოწვევებიც ინდივიდუალურია. სწორედ ამიტომ ბალავერში დანერგილია ინტეგრირებული pest control management-ი, რაც გულისხმობს ინდივიდუალურ მიდგომას ობიექტის საჭიროების მიხედვით. დაწერეთ კომენტარში თქვენი ბიზნესის სფერო და გეტყვით რა არის ყველაზე ხშირი რისკი თქვენს შემთხვევაში.